მოგესალმებით, შემოწირფასება და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ გავაკეთოთ ძალიან საინტერესო გაშლა. Შემოვა თუ არა თქვენ ცხოვრებაში ახალი ადამიანი, საერთოდ ცხოვრებაში არის ამაზე ლაპარაკეთ თუ ისე ისე იქნებით ახლა ფიქრებში თქვენ ყოფილ პარტნიორებთან, ან ისეთ ადამიანებთან, ვინც თქვენ დიდი ხანი შეება არ ჩანს, ხო, და ასე შემდეგ. Sănăm da, veți scăpi de mine, ghidhra, terti rahasar. Zalien bevri, comentarii pe zalien, ai țandi de mat, dobar martla, ai misi s-rut conut cu istorie, psoibi, da, se șemdec, el terti rahas, tholm, nu mi-e kneba. Rom, ce da, ta vișei, avet, comentarii pe ze, comentarii pe ze, da, țara, radom, ghidhut, intro. Radgan ადამიანები მოდიან აქ ჩემს არხზე და უყურებენ ჩემს გაშლას, ესე იგი ამათ აინტერესებს ეტყობა ჩემი აზრი, ხო? Თუ გინდათ პოზიტიური რამე დაწერა, თქვათ, უსურვოდ ბედნიერება და ყველაფერი კარგი, კი ბატონო, მაგრამ ნეგატიური და რაღაცა ესეთი აზრების გამოთქმა, რომელიც არ არის მისაღები, ძალიან გთხოვ თავის შეიკავოთ, იმიტომ რომ ну თქვენი თავი დააყენეთ, რომ აი დაუშვით გულით კიდევ რამეს და ვიღაცა კიდე მარილი საყრეს ამ თქვენ პრობლემას. ეს პირველი მიზეზი და მეორე მიზეზი ის არის, რომ ისეთ რა არის, ჯერ უნდა გაიგო და გაარკვიო მისი სიტუაცია. აი ესე რომ მოისროლო ადამიანს, რომ აი მიატოვე, ან რატომ ელოდები, ან თავი არ გიყვარს, ну რაღაც ეგეთები არ შეიძლება შემოსაყალიბო, იმიტომ რომ უამრავ ადამიანთან მუშაობ წლები და ვიცრო, კი, შეიძლება აი რაღაც ხო რეზონირდება თქვენთან გაშლები, მაგრამ მაინც აი მე პირადად ახლა ენერგიას გეუბნებით, იმიტომ რომ ისტორია ყოველას თქვენი გაქვს, რაღაცა ნიუანსები თქვენი გაქვს, თქვენი სული და გადის თავის რაღაც გაკვეთილებს, გაიგეთ, ამიტომ არ შეიძლება ყოველას მისცე ერთი და იგივე რჩევა, არავითარ შემთხვევაში, ხო? Da, plus kide ekhla chem argzeme, nu, gadaoqtqoti, rotsa ase gamouchdebi tkventan, sapirispirot, minda ro chota kide dagekhmarot riti, imdro mi ara var mkholot tarologi, taros minda ro tkven itsodet ro zala ak zalyan didi da ეს არ არის მხოლოდ აი სამკითხაო ინსტრუმენტი და თქვენ უკვე ალბათ შეამჩნიეთ, როცა უსმენთ ჩემს გაშლებს, ეს არის ძალიან მაგარი ინსტრუმენტი და შეიძლება ტაროსთან სეანსი რო ჩაატაროთ, ანუ ტაროსთან სეანსი უდრის 5 სესიას მარტო აი ფსიქოლოგთან რომ მიყავთ, რომ ფსიქოლოგმა გაიგოს თქვენი პრობლემა და ასე შემდეგ, ეს ჭირდება შეიძლება 5 სესიაში ტარო გეტყოს ეგრევე რა. ამიტომ მინდა რომ თქვენ ახლა სხვანაირად უყუროთ და მეც ახლა თქვენ იცით რომ მუშაობ ბედის მადრიცასთან და რა თქმა უნდა ბედის მადრიცა მე რო მაგის პროპაგანდას ვაკეთებ და იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან მიშველა ამან ჩემ ცხოვრებაში, ვინც უკვე მიცნობ იცით თქვენ რომ ასწავლებელიც ვიყავი და სკოლის დირექტორიც ვიყავი და მთელი ჩემი ნახევარი ცხოვრება მიუძღვენი განათლებას და ბავშვებთან მუშაობას, მაგრამ ბიზნესიც მქონდა და ასე შემდეგ, ანუ ბევრი რაღაცები იყო ცხოვრებაში და საბოლოოდ აღმოვაჩინე თურმე ეს არის ყველაფერი, რაც გამოცდილება მქონდა იმისთვის, რომ მე ვიყო საჭირო ასე ადამიანებისთვის. ამიტომ ჩემ თავს მივცემ უფლებას, რომ ზოგჯერ ასე როცა გამოვჩდები, რაღაც მოგიყვებით სიტუაციები და მოგიყვებით რაღაც მომენტები, როგორ უნდა მოიქცეთ ისე, ეს არის გამოცდილებიდან პრაქტიკა და მე არა ვარ მარტო თეორეტიკე, რო თქვა რაღაცა სწავლობ, არა მე ვარ ძალიან დიდი პრაქტიკოსი და არ გულისხმობ მხოლოდ ტაროს. უბრალოდ ჩვენი მისია გვაქვს სულ ყველას ამას შემდეგ დაარწმუნებული, კიდეც ახლა პირადი დანიშნულება და არ გვქვით კიდეც მისია რაც გიეთ ის და არ გვქვით, მაგრამ ყველა ჩვენ არ მოვდივართ აქ ყველა უბრალოდ და აი ზუსტად ეს მისია მაგ ისრია, რომ დავეხმარო ადამიანებს ურთიერთობებში გაერკვიონ და უპასუხონ კითხვებზე, აი რატომ ვარ ამ ურთიერთობაში, ხო რა უნდა ვისწავლო, იმიტომ რომ რა ისეთ რამდენიც არ უნდა შეცვალო თქვა პარტნიორები, სანამ შენ იმ გაკვეთილს რა გაკვეთილს შენ უნდა გაიგო და ისწავლო და გაიარო, იმდენჯერ მოვა ერთი და იგივე, ხო იცი, ან ზოგმარო აი თქვა ერთი და იგივე როგორ შეიძლება რომ მოდიოს ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რაღაცა ვერ შევწავლე, სად უნდა ვნახოთ ეს, აი თქვა მე რა უნდა ვისწავლო, რა უნდა ვიცოდე, ხო
ai magitom mi-o povotus, va te pedis matrița asta ne-a dat pirul gașla, sfinț modus, cent în consultație, zentro, icaris, zaidza, naș, carat, holoperi, axniliaris, sulira, probleme bitmovida, nu, aseț o debule mi-aris, dar vă pasit o problemă, am luat sanevi, da, vu ură, te greveru, ai am situația și am mod să mult partior, raz gade suli, da, gogobi, da, mi-am făcut bine, roez, zalien, zalien, გვეხმარება ჩვენ სიტუაციის გარჩევაში, რომ მე არ ვაკეთებ უბრალო გაშლებს, რომ აი უკვე არ ხარ, არ უკვე არ ხარ და ასე შემდეგ და ჩვენ უნდა გავარკვიოთ რატომ და ასე შემდეგ და რისთვის პირველ რიგში და უშოთ ეს სიტუაცია ხდება შენ ცხოვრებაში. Tu vinestris იქნება საინტერესო ეგეთი ფორმატი კი ბატონო მოგბრძანდეთ ისაც ისაც ძნელია და მარტო გაშლასე ვუდება და არაინტერესებს არანაირი რჩევა. Კი ბატონო, ამ სივრცეში უამრავი ტაროლოგები არიან, ფსიქოლოგები და ასე შემდეგ. შეგიძლიათ იმათ მოусმინოთ და ალბათ იმათგან გექნებათ უფრო მისაღები თქვენთვის ინფორმაცია. Там плюс კიდე, რა თქმა უნდა, მე ვაქვს ხილეფ რო ვიცით, შეიძლება ძნელი იყოს მოსასმენი. მე ვარ უფრო რუსულენოვანი, კი ბატონო, ქართული ჩემი მეორე ენა რუს ქართული ვარ, მაგრამ ვცდილობ მაქსიმალურად რომ გადმოგცეთ თქვენი ეზოტერიკული ენით, იმიტომ რომ ძალიან რთული ეზოტერიკული ენა რუსულად ჩემთვის არ არის რა თქმა უნდა რუსულად, მაგრამ ქართულად ვცდილობ, ამიტომ მომიტევეთ და დავიწყოთ ახლა ჩვენ. პირველ რიგში მე მინდა ნახოთ თქვენი მდგომარეობა ახლა, ახლა როგორ ხართ თქვენ თვითონ, ნახოთ ვინ მოვიდა, ვისის იქნება ეს გაშლა. Და მე ვნახოთ უკვე ჩვენ რა ადამიანი შეიძლება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. Уахос момавалში რომელიც შეცვლის თქვენ ცხოვრებას, რომელიც აი ხო არის თქო მე ველოდები აი სათანადო ადამიანს ჩემ ცხოვრებაში რომ შემოვიდეს გოგო, ვინ სწავს ჩვენს ეხლა გვერდით, ის არის სათანადო ადამიანი მოცემულ მომენტში. Აი როგორც არ უნდა იყოს მწარე ეს ინფორმაცია, ეს მასია. Ანუ ესე იგი ეს ადამიანი უნდა იყოს ეხლა თქვენ ცხოვრებაში, იმისთვის რომ რაღაც კიდე გაიაროთ და ისწავლოთ. Ну ჩვენ ცოტა ჩავეხოთ, აი ნახოთ, კითხოთ ტაროს, რომ აი იქნება და უკვე ვინმე მომწიფდა იმისათვის, რომ შემოვიდეს მის ცხოვრებაში ისეთი ადამიანი, რომელიც, ну, იმოქმედებს პოზიტიურად, კარგად, ну, მის ცხოვრებაზე და შევხედოთ, ხო, კითხოთ. ჯერ სიგნიფიკაციას ყოველთვის ვაკეთებ იმისათვის, რომ იცოდეთ, რომ თქვენია თუ არა. Ratom rezonirdebat, mi-a ucun ramdeni meger agixanit cu un egat, imitor arsebobs sifce, ca informație sifce, e zobi rugu zapari i se jreps, va da nu masă, rau ca ce mugu ni le arăs, mi-e vici ubrot. Are sifce, am sifce și are didi informație, ca nu bralo în gixnit cu un amascuia, aros e Gregori, ho, e Gregori, e aizut ca informație sifce. Როცა თქვენ ზიხარდა ფიქრობთ რომ ღმერთო აი რატომ არ მწერს ღმერთო რატომ არ მირეკავს ღმერთო მეყოლება თუ არ კიდე ვინმე ადამიანი ან რატო არ მარტო ნა ეგეთ კითხავს ხო აძლევ თქვენ ახლა ისვით სამყაროში ახლა სამყარო ვერც ღმერთი ვერც თქვენი მთავარი ანგელოზე და მფარველი ანგელოზე ვერ მომდა ვერ გეტყოს იცი რა არის ჩემო სიხარულო ახლა მე შენ აგიხსნი არა რა ხდება გოგოები ძალიან ხშირად მეუბნებიან აი ცეთ რა არის YouTube-ი გაგხსენი და რამდენიმეჯერ ამ მომენტეს თქვენი ვიდეო. ან თქვა სხვისი ვიდეო თქვა, ხო? თქვენ მე ინტუიცია გერთობა და თქვენ ეძებთ თემას, რომელიც თქვენ გაწუხებთ და იქ სამყარო ძალიან ჭკვიანია რა. გიგდებს ვიდეოს იმ ადამიანის, რომ სადაც არის პასუხი თქვენ კითხვაზე. Და იმიტომ არის, რომ ძალიან რეზონირდებათ. ზოგჯერ ხო შეიძლება თქვა, შედიხარ, თუნდაც შენ ვიდეოს, თუნდაც სხვის ვიდეოს არ აქვს მნიშვნელობა. Და საერთოდ არ არის თქვა თქვენო ინფორმაცია რაღაც არ არის. ესე იგი, ну, ინტუიციას ამოწმებენ X შენსაც და შედეხარ და მერე პოულობ უკვე უშუალოდ იმ ინფორმაციას, რომელიც გჭირდება თქვენ. Კარგი, მე ახლა ამ ვიდეოში გავფრთხილებ, რომ ისედაც ისედაც ველაპარაკი ვიცი, მაგრამ ну, მე ვფიქრობ, რომ ეს ლაპარაკი რადგან ახლა ამ წამამდე უყურეთ, ესე იგი საჭირო იყო თქვენთვის და ძალიან მიხარია. Კარგი. Ნახოთ ჩვენთან ვინ მოვიდა, რა დედოფალი მოვიდა დღეს. Ამბობ ნახოთ. აჰა. საინტერესო დედოფალი ვერ არ ჩანს, მაგრამ ადამიანი საინტერესო არის რა. აქ არის პირველ რიგში, ეხლა ამ წუთში ადამიანი არის კანდაგელის ენერგიაში. ამ წუთში.
an ხა ჩვენ წავალთ ნახოთ, ნუ ყოველ შემთხვევაში მე არ შემიძლია ვთქვა რომ აქ შეიძლება, მოდი, აი, ეს არის საჯარო გაშლა, ამიტომ შეიძლება ვთქვა რომ ადამიანი დიდი ხანი არის მარტო. Ak შეიძლება ვთქვა, მაგრამ გული არის როგორც ძალიან მიყვარს მე აი აქ ამ ტაროში სკანდაგელის ნახეთ. Ადამიანი კი მარტო არის, მაგრამ ან ინახავს ძველ სიყვარულს გულში, ან ელოდება თავის სიყვარულს, მაინც იმედი აქვს, რომ ჩემ ცხოვრებაში შემოვა ადამიანი, ვინც ამ ჩემს გულს გამიტოვს, მაგრამ ამისთვის ძვირფასი არის საერთოდ სიყვარული, საერთოდ აი სიტყვა სიყვარული, მაგრამ შეიძლება ახლა არის ეს ენერგიებში გაიგეთ, რომ აი არ ვიცი ღმერთო, აი ეს რაც მოდის გოგოების სიხრცედან იმას გეუბნები. აი არავისი მათხოვარი მე არავა, რომ მე სიყვარული ვინმეს ვთხოვოდა. არ დავიწყებ მე არანაირ ბრძოლას იმისათვის, რომ ჩემ ცხოვრებაში შემოვიდეს სიყვარული. Sifrcidan ratsmodes geobnebet. Nu e bet qoba tkveni sitqebi aiga. Imitoro ak khutiani pentaklebis da khutiani ari khmalebis, ano adamiani aris ekhla krizisul situatsiashi amtsutshi. Amdros shekhede tkven rasa intereso aris, rasa intereso energebe. Sheileba itit rogor aris, nitit sami moitsedet. Ak upro razgviqobian, etsat adamiani, ayak adamiani aris martla shemizlia vtkva 100% yanit mzat aris imisatvis rom sheknes urtiertoba zalyan zalyan tbili, zalyan zalyan karge sasiamomno, sadats ikneba ay mamakatse romelit sheva am gogos sifrtseshi ikneba ubedniresi. Rato, imetoro am adamianma jer pirvel rikshi თვითონ არის მზესავით, თვითონ არის აი რაღაც, ну, ძამაგარი ადამიანი და ამიტომ შეუძლია ბევრი აქ სითბო გულში და შეუძლია მისთვის ეს სითბო თავის საყვარელ ადამიანებს აქ შეიძლება ოჯახშიც და მამაკაცისთვისაც კი ეს ადამიანი იქნება ძალიან თბილი და კარგი. Კიდე შეიძლება რა ისტორიას გვიყვებიან ჩვენ, რომ აქ არის როცა ადამიანი პირიქით რატომ არის აი ასე ჩაკეტილი ახლა არის და დაუშვეთ ახლა აი რო იძახეს არავარ მე არაფერი არავის რა თქვა და მათხოვარ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აძლევდა ადამიანი ძალიან დიდ სიტყვას, აძლევდა ადამიანი დიდ სიყვარულს ამ კაცას შემიძლია თქვა აღმერთებდა, იმიტომ რომ ეს კაცი იყო მისთვის მზე მთვარი ყველაფერი, მაგრამ აქ მოხდა ისეთი სიტუაცია, რომ სუ იმ ხალხს მიჯაჭვლება ჰქონდა ამ ადამიანს, ხო, ამ მამაკაცზე თუნდაც ამ ურთიერთობაზე ოცნებობდა, რომ კარგი ყოფილიყო, რომ საბოლოოდ აი უწევდა სულ რაღაც ლოდინი, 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 გულის ტკიოდა, ანუ ისეთ როგორ არის, აი როცა ადამიანი მზად არის იმისათვის, რომ კონდეს მართლა კარგი ურთიერთობა და კარგი ბედნიერი დღეები და ჩუქნიდა კიდევაც ამ ბედნიერებას თუ ქონდა ურთიერთობა, ეს შეიძლება ქმარიც იყო ვინმეს, იმიტომ რომ იმპერატორი, იმპერატორი შეიძლება ქმარიც იყო, შეიძლება უბრალოდ ადამიანი, რომელიც იყო თქვენთვის მზე და მთვარე და ყველანაირად ისეთი, რო რა ვიცი, მაგრამ გული გტკიოდეთ, იმიტომ რომ რა არის ისეთ ну акуку бразы модис да нахат ра хтеба ак мовида дро нахат მე 20 арკანი და ხმალების დედოფალი და 10 ანი ხმალების, ну ეს ისაც გესმით იმათეს ვამბობ მე ხა რას რა კარტი გამოდის რა ქარჩავს აქ არის როგორი მომენტი თითქოს მოვიდა აი პერიოდი როგორი იცით როცა ადამიანმა აი ქალმა ხო მოიცადე ერთი წამი გოგობებს კიდე ინფორმაცია მოდის და ამიტომ უნდა დავაზუსტო ჩემო საყვარლებო მოიცადეთ გოგობა ვიღაცის ეს იქნება როგორი ამბავი ხა კიდე მოიცადეთ გეტყვით როგორი სიტუაცია შეიძლება იყოს ვინმესთვის ეხლა ადამიანი არის მარტო რატო იცით ყავდა საჯარო გაშლა ვიღაცა მოფრინდა ჩემიც არისო ანუ ყავდა ნორმალური კარგი, ნორმალური კი არა, ძამაგარი კარგი ოჯახი, ძამაგარი კარგი ქმარი ყავდა ამ ადამიანს. მე მოხდა რაღაცა ისეთი, რომ ადამიანი აქ არის დაქვრივება, ეს მოვიდა ზუსტად და ასეც უნდა ყოფილიყო. ძალიან განცდა ჰქონდა ამ ადამიანს, დიდი განცდა ჰქონდა ცხოვრებაში, მართლა ისეთი რაღაცა როა თქვა.
ცეთ ინფორმაცია წამოვიდა რომ აი რა ვიცი რა გითხრათ რა ხმალების დედოფალი მაგრამ ამ ქალმა გაუძლო ყველაფერი და დაიწყო ახალი ცხოვრება გახდა ძალიან ძლიერი და მერე არის ეს ადამიანი ახლა როგორც ეს ეს ადამიანი მზად არის სიყვარულისთვის და ადამიანი არის მზად იმისაც რომ დაჟე ოჯახით შექმნას თუ დაუშვათ ეს ვიღაცისი იყო მომფრინდა და უნდა მეთქვა tu da ușuat ide nu are gali da curvi mașin is versia rad da vițe ubral ecla movi da cam obxizle biz droim dro cali are istu cu niu ai da panili radone si citro im de na da gada i gala tu da spicrebi tu da cu cu energia agar opnisro cu es es ragas urtier tu bebi da ragas sebe ai rad sehla arisrom გააგრძელოს და ფიქრობს ეს ადამიანი რომ უკვე ახალი რამე თუ შემოვიდა კიდე ჩემ ცხოვრებაში კარგი ინდრო აკადემია გადაიღალა მართლა გადაიღალა თან ძალიან გადაიღალა და ინდრო ეს ამ ადამიანს დიდი პოტენციალი აქვს სიყვარულის დიდი პოტენციალი აქვს თუნდაც აი ოჯახის შექმნისას ხო ანუ ეს ადამიანი არის ძლიერი შეიძლება თქვენ ხა დავშ აი ამ გოგოს ხა გქონდეს თავისი ბიზნესი ან თავისი კაც სახლი, ანუ თვითონ არის როგორც ეს ადამიანი, რომელიც ახლა არეძებს სიყვარულს იმისათვის, რომ კაცის შემოვიდეს ჩემ პრობლემებზე გადამელახოს, ხო? აქ ყველაფერს უძღვება თვითონ ეს ადამიანი, მაგრამ ნუ აი მოხდა მაგის ცხოვრებაში ეგეთი რაღაცა და ახლა ელოდება კი ბატონო ადამიანს, რომელთანაც იქნება ეს ანუ ბედნიერი, იმიტომ რომ რაც ვინც შემოდიოდა მის ცხოვრებაში მაგამდე ხო შეიძლება დაუშვოს აი დაქრუების მერე თქვათ ახლა არც ერთმა ადამიანმა არ მისცა ის რაც მას სურდა ანუ მხოლოდ გაკვეთილებს გადიოდა ასე რომ თქვათ ჯერის სიყვარულით ამ გოგონ კი ბატონო გადიოდა და ეს უკვე როგორი მომენტი არის იცით ამ გოგონ ბევრი რამე ისწავლა ბევრი რაღაც ბევრი ვინმეს დაემართა დაეხმარა ეს მისი კარმული გზა აქ მე შემეძე თქვა ჩემი შემა კოლეგები ხართ რომელიმე თქვა ან ისწავლეთ თქვა ან ეზოტერიკაში წახვიდეთ ან ეს იყო თქვენი დანიშნულება იმიტომ რომ ძალიან ბევრი ეზოტერიკოსი ხოთა შეიძლება ვიღაცამ აღარ მახსოვს რომელი არხზე მკითხა რა არის ეს უყოლა ხო მე მგონი ეს ტყუპები სალებს რომ მქონდა ვიდეო რუსული არხზე რო არის უყოლა რატომ მიდის ასე ტაროს შესწავლაში და ასე შემდეგ იმიტომ რომ ტარო არის ისეთი წყარო რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, აი განვითარების საშუალებას ძალიან მაღალ დონეზე და ძალიან ბევრი ჩილის ტაროტი იხს ხსნის თავის აი ამ ცოდნას ასე თქვათ ხო და მე როცა გავდევარ ჩვენ რაღაც მტკივნეულ მომენტებს რა თქმა უნდა უკვე როცა ვერ პოვლობთ მიწერდონაზე ასე თქვათ ხა პასუხს მე ჩვენ უკვე გადავდივარ სხვა დონეზე და როცა უკვე უსმენ თქვათ ხა ტაროლოგებს ანუ ან დადიხარ თქვათ ვინმეს ზოგი ხა სახში თქვათ რო იღებს ასე შემდეგ მე უკვე შენსაც იღვიძებს შენშიც სურვილი რომ მოდი მეც შევისწავლე ეს არ არის შემთხვევები ანუ ყოველ შემთხვევაში აქ არის ესეთი ადამიანი ან რომელსაც უკვე უნდა რომ დაუშვათ ისწავლოს ან უკვე იცის და ეხმარება სხვა ადამიანს. ანუ ეს არის თქვენი თქვათ კარმული თემა რო თქვენი დანიშნულება. არ ვიცი ჩემო ლამაზებო თუ თქვენ რეზონირდათ ეგ სიტუაცია, მაშინ მოდით აბა ვნახოთ ჩვენ ეხლა მეკითხებით მაგ გამზადებული და ამიტომ ჩვენ ეხლა ვუპასუხოთ კითხოთ ჯერ ტაროს. კითხოთ ჯერ ტაროს, მზად არის თუ არა ეს გოგო თქვა, არა, მზად არა. მზად კი არის, აი საერთოდ პერიოდი წლამდე აი ხო თქვენ თვითონ თუ არის რამე აი სამყაროში თუ არის ესეთი ადამიანი რომელიც მოვა ამ გოგოს ცხოვრებაში სერიოზული ურთიერთობისთვის და მე თუ არის მე ნახოთ უკვე რანაირი იქნება ეს ადამიანი არის თუ არა ეგეთი პიროვნება ვინც იქნება სერიოზული ურთიერთობისთვის ამ გოგოსთვის ვინც ახლა უყურებს სხვათაშორის კი ბატონო მაგრამ აქ არის ადამიანი რომელიც ნახეთ აუცილებლად შემოვა ადამიანი ნახეთ ექვსიანი არის
კვერცხების ანუ ადამიანის შემოაკადა მამაკაცი ზის თეთრ ცხენზე. აი როგორც ხოველოდებით ხოლმე უბლისულს თეთრ ცხენზე, აი ნახეთ მოდის. Убрал акарис эс адамიანი შემოვა თქვენ ცხოვრებაში და აუცილებლად შეცვლის თქვენს ცხოვრებას და შემოიტანს დიდ ცვლილებას, მაგრამ ეს ცვლილებები იქნება ძალიან ძალიან ლაღი, ძალიან ისეთი ლამაზი, გაიგე, ძალიან ისეთი სასიამოვნო და и батоно ак титкос დაიწყება რაღაც ახალი ეტაპი თქვენი ცხოვრების რომელიც აი თუ რამე იყო დაუშვოთ თქვენ ცხოვრებაში აი მткиვნეული თუ იყო დაუშვოთ ისეთი რომ აი გულს გткенდა ანუ თქვენიც უკვე დარდი წავალი თუ ნულის არკანეა ნახეთ и батоно წაიღეს ან თქვენ დარდებს ანუ ჩვენ ახლა მეკითხობს დაუსმე მაგას კი батоно ეს არის ისეთი ადამიანი თქვენ ეს ადამიანი დაიმსახურეთ. იმიტომ რომ აქაც მე-20 არკანია, ხო ხდებით? იქაც იყო, აქაც არის და ანუ ეს ადამიანი, რომელიც აი რო ადამიანი, საერთოდ როგორ ადრე-ადრე წავიკითხე ესეთი ნათქვამი იყო, რომ ნუ ზოგჯერ ხომ მეალზე ხოლმე ყოველს ცხოვრებაში, მაგრამ არის თქვა, დაუშვოთ თუ თქვენ ხდებით ისეთ, ну ისეთი ცხოვრებაა თქვენი თქვა. ერთი პარტნიორი კი არ არის, თქვა ეხლა, ну ან რამდენიმე ქმარი, ან რამდენიმე პარტნიორი, ან ეძე ყოველთვის ჩვენ ახლა ეს ურთიერთობები გვამზადებენ იმ ნუ თავარი ჩვენი თავარი ადამიანისთვის რა ანუ ყველა ურთიერთობებში ჩვენ რაღაცას სწავლობთ რომ მე ეს თავარი ადამიანი ვინ შემოვა ჩვენ ცხოვრებაში უკვე ვიყოთ მისთვის მზად ხო ნუ ეს ესე ნათქვამია აი აქ თითქოს რატო მომივიდა ეს გამახსენდა იმიტომ რომ აქ თითქოს ადამიანმა ელოდებოდა ან სწავლობდი ბევრი მუშაობდი ჩვენ თავზე აი აქ მარტო იმას კი არ ელოდებოდა რომ როდის რანაირად ხა ამი ასე მაგარია როგორც გინდა ისეთი მიმიღოთ აი ეგეთი პოზიცია აქ არა აკადემიაც ადამიანი მუშაობდა თავის თავზე და ნამდვილად აქ მაგალი ძალები გვეუბნებიან რომ მოვიდა დრო კი ბატონო რომ შემოვიდეს შენ ცხოვრებაში ადამიანი რომელიც ნამდვილად შემოიტანს გამარჯვებას შენს ურთიერთობაში და ნამდვილად მოგცემს შენ მშვიდობას და აი ცვლილებას და ასე შემდეგ და თქვენს დარცაც წაიღებს. კარგით, მაშინ ჩვენ შევეკითხოთ ახლა უკვე რამდენიმე რადგან ჩვენ გვაჩვენეს რომ არის მაგის შესაძლებლობა და უკვე მართლა რაღაც პერიოდი თქვენი негативური მთავრდება. ნახოთ ახლა დინ ვის გვაჩვენებენ ჩვენ ხო? რამდენიმე კითხვას დაგუსმენ და ვკითხოთ ახლა ჩვენ როგორი ადამიანი იქნება. ვნახოთ ახლა მაშინ მის სიგნიფიკაცია როგორი იქნება, ხო? აი რანაირი პიროვნება შეიძლება იყოს თვითონ, ხო? Так, лабе сигнификация, сасе გავაკეთებ, ხა ცოტა მინდა დრო ადგილი. Შემდეგ ვკითხოთ მაგისე, როგორი ემოციურად როგორი ადამიანი არის, აი ემოციური და აი საზრისით როგორი ადამიანი, რომ ინტელექტუალურადაც რა თქმა უნდა ვკითხოთ, მატერიალურად როგორი ადამიანი იქნება. სულიერადაც ვითარდება, არ ვითარდება, რანაირი იქნება. როგორი ურთიერთობებზე თვითონ ეს პიროვნება ოცნებობს. მისი წარსული გამოცდილება, ხო? ესეც ვკითხოთ აუცილებლად. ეხლა რა აქვს ამას პირად ცხოვრებაში და საერთოდ როგორ განვითარდება შეიძლება ეს თქვენი ურთიერთობა. ესეც ვნახოთ ჩვენ. კი ბატონო, აქ რაღაც რთული პერიოდი მთავრდება ვერცხების დედოფალის ცხოვრებაში, შეხოთაშურის და ეს ადამიანის წყობა ერუდება. კაი, ნახოთ ახლა ჩვენ სიგნიფიკაციას გავაკეთებ ამ ადამიანს. აი ზუსტად 14 არკანი ისე მოვიდა. თვითონაც ეს ადამიანი ნახეთ, არის როგორ ენერგიებში რა. შემიძლია თქვა რომ ამანაც შეიძლება დაასრულა რამე ურთიერთობა. ჩვენ კი აქ გიგეთქავთ, მაგრამ ადამიანი რომელიც даже მე შემიძლია თქვა არის ახლა აი ესეთ ენერგიებში როცა უნდა დიდი ხანი ქონდა მაგას პერიოდი ისეთი რომ
ეტყობა ქონდა რაღაც დაკარგული სიყვარული შეიძლება ახლა აი აქ მგლოვი არის ადამიანი შეიძლება იყოს ანუ ყოველ შემთხვევაში ეხლა არის მზად ეს ადამიანი დიდი ხანი ელოდება ახალ ურთიერთობას იმიტომ რომ უკვე თითქოს გაუშვა მაგან თავისი ტკივილი ანუ არის როგორი მომენტი კიდე ისეთ აი როცა ადამიანები თქვა აი განკორწინება როცა არის თქვა ადამიანები შორდებენ ერთმანეთს სუმცირი წელიწად ნახევარი მაინც უნდა გავედის რომ ადამიანი ნუ უკვე იყოს მზად თქვა ეხლა ახალი ურთიერთობისთვის აქ არის გასული დიდი პერიოდი უკვე ადამიანი უკვე დამშვიდა დალაგა და დაწყნარდა და უკვე თითქოს მზად არის მოვიდა უკვე მისთვის ახლა ის დრო რომ ახალი ურთიერთობა დაიწყოს გაიგეთ ანუ კიდე ერთი მომენტი არის აქ შეიძლება ადამიანი დაშოშვინდა ქონდა თქვათ მაგას ბევრი ისეთი მსუბუქი ურთიერთობები და ეხლა უკვე უნდა ნორმალური დალაგებული ურთიერთობა აღარ უნდა ეს უკვე მსუბუქი ურთიერთობები ხო ხდებით რომ თქვა დაუშვოთ ეხლა ну ხდებით ახლა რას ნიშნავს მსუბუქი ურთიერთობა კაი ეხლა ვნახოთ როგორი ემოციური პოტენციალი როგორი ემოციურად როგორი ადამიანი არის ეს ადამიანი სხვათაშორის ძალიან კარგი ანუ ადამიანი რომელსაც შეუძლია სიყვარულის გაცემა ადამიანი რომელსაც ელოდება სიყვარულს ადამიანი ამას უყვარს შეიძლება როგორი ემოციური რო თქვა აქ არის უპირისპირ თასების ანუ ემოცია რო აიღოთ კი ბატონ ამ ადამიანს ხო თასები ეს არის ზუსტად ემოცია და ამისი ამ ადამიანს უყვარს როგორ ვიცით შეიძლება ემოციურად რითი გაგახარო აი ეგეთი მაგალითად ხო აი მოდი სადმე წავედი და სადმე აი ვისი ამოვნო თქვა ამას შეიძლება უყვარდეს მოგზაურობა მაგალითად და ძალიან დიდ ემოციას აძლევს ეს მოგზაურობა ხო და ამ შეიძლება მარტო არ უყვარს ამას უყვარს შეიძლება კომპანიაში რა ამას უყვარს აი აქ და ემოციებს აძლევს მაგას ყველაფერი ლამაზე ამას აძლევს კიდე ემოციას როგორ გითხრათ ну კი შეიძლება ზოგჯერ ხა დეპრესიაში ჩავარდეს ამას აქ აგეთი რაღაც მომენტები მაგრამ ну გულთან მია ყველაფერი ძალიან აი ეგეთი ტიპაჟია რა აი ძალიან გულთან მია ყველაფერი იმიტომ რომ ახლა ну ემოციაზე ხარ როც არის ეს აი ზოგი უხარია პატარა ბიჭებით რაღაც იმიტომ რომ ამას ну ასე იცი და თუ ეს ადამიანი იქნება თქვათ ახლა ასაკით დიდი დაუშვოთ ხო პატარა ბიჭებით არის აი ესეთი კაი ხუმარა ბიჭიც არის გაიგეთ აი საინტერესო სასიამოვნო პიროვნება სხვათაშორის არ არის ცუდი პიროვნება ну ახლა ემოციები რო თქვათ კი ბატონო აქვს ამას მაგარი კაი ემოციები მხიარული კაი ბიჭი არის ინტელექტი არის მაგარი სხვათაშორის ახლა ხმალების დედოფალი ანუ ეს არის ინტელექტუალურად ამას ახლა მე არ გამორიცხავო რა თქმა უნდა ექნება даже უმაღლესი განათლებაც შეიძლება იყოს თუ დაუშვათ არ არის უმაღლესი განათლება ადამიანი ისეთ როგორ ძალიან მაგარი ანალიტიკე და სხვათაშორის ახლა კითხულობს ბევრ რამეს აინტერესებს მაგას იმიტომ რომ ხმალების დედოფალი არის ქალი რომელიც ამაზე შეიძლება ზეგავლენა მოახდინა დედამ იმიტომ რომ ან კარგი მასწავლებლები ყავდა ამ ადამიანს ან ადამიანი რომელიცაც აი ამას სწავლა უყვარს მაგრამ ეს ადამიანი სწავლობს იმას რაც მას ჭირდება აი ესე არ არის თქო და როგორც სკოლაში ყველა საგნები არა რაც მას ჭირდება იმას ისწავლის რაც არა აქ ეგეთი ადამიანი ის რო ძალიან ჭკვიანია და ის რო ძალიან პრაგმატიული არის და ის რო ესეთი ადამიანი არის რო ჯერ დაფიქრდება და მერე უკვე გააკეთებს ეგ შემიძლია გითხრათ კი ბატონო და ძალიან ჭკვიანი ადამიანი ინტელექტი აქვს მაღალი დონეზე ნახოთ მატერიალური მაგისი როგორია მატერიალური პენტაკლების დედოფალი ნუ გოგოებო ეს ახლა არ გამეკვირდება უკვე ახლა ესეთ ენერგიებში დაიბადოს თქვათ ახლა სამში სამი იქნება მატრიცაში უეჭველი ამ ადამიანს სამი მესამე ენერგია ან მეექვსე მეხუთე რა ეგეთი ტიპი ეგ ანუ ზა სამში დაბადებული რაღაც ეგეთი ენერგიები რა ყოველ შემთხვევაში გოგოებო ერთი კიდე ვერსია შეიძლება ვთქვა იმიტომ რომ კიდე გეუბნები ეს არის საჯარო გარშემო
საჯაროში რაც მოდის გეუბნები. Კიდე ერთი მომენტი შეიძლება იყოს. Ak არის იმ დრო მოდიან დედოფლები, ხო? Მე ვიკითხე მატერიალური მდგომარეობა და ვიკითხებით კაცზე ჩვენ, ხო? Ak არის ვიღაცისთვის იქნება ეს სიტუაცია, რომ შეიძლება ეს ბიჭი თუ არის ახალგაზრდა, მაგისი მატერიალური მდგომარეობა არის დამოკიდებული ქალზე. Ეს შეიძლება იყოს დედა. Შეიძლება ეს იყოს დედა, მამიდა, რა ვიცი და ასე შემდეგ გათხოვილი და ну, ეხა ჩვენ ნახოთ აქ რა იქნება. Თუ დაუშვოთ ამას, ну, ერთი შემიძლია თქვა, კიდე თუ შეიძლება ქონდა მაგას რამე ბიზნესი, ან თქვა დაშორდა, თქვა გაშორებული არის, მაშინ თქვა აი ცოლთან ერთად თქვა, ან რაღაცა ვიღაცა ქალთან ერთად წილში არის. ესეც არ ვიცი, მოდის გეუბნებით, ხო? ანუ მაგისი მატერიალური ან არის დამოკიდებული, ну, ვიღაცა ქალზე, შემიძლია. Თუ ეს თვითონ არის ამ ენერგიებში, ხო? Машин, რაღაცა ბიზნესი შეიძლება კონდეს, რომელიც არის აი სხვადასხვა საქმე ვიღაცა აი სალონის კონდეს შეიძლება სილა მასის, ვიღაცა სტუდია კონდეს რაღაც ისეთი, რომ აი ქალებთან ქალების კოლექტივში შეიძლება მუშაობს ეს ადამიანი, აკაც არ გამოვრიცხავ მაგას. Ან არის დამოკიდებული ქალებზე. Ано, ეს უკვე რომელი ქალია, ეგა თქვენ თვითონ ნახეთ, იმიტომ რომ ნუ ახლა უკვე ისეთი ენერგიები რა. Ან ეხმარება. სხვადასხვაშორის დაუშვოთ დედას აქ ბიზნესი, ან თქვა ქალია ხმზოვან, მაგრამ ნუ რაღაცა ქალისგან მოდის ეს ფინანსები რა, გოგოებო, ნუ ახლა არ ვიცი რა გითხრათ, ახლა ეგეთი ტიპაჟი. იმიტომ რომ თვითონ რო წავიკითხოთ, თქვა ახლა მისი ენერგია თქვა, ეხლა მაგი თვითონ არის მატერიალურად, თვითონ თუ არის ესეთ ენერგიაში, ესე იგი არის როგორ იცით, ეხლა პრინციპში შემიძლია თქვა, რომ კი, თუ დაუშვოთ ხოლმე რამდენიმე ვერსიას, იმიტომ გეუბნებით, რომ არ შემიძლია საჯარო გასაში თქვა ერთი, მარტო თქვა, აი ერთი რომ ეთყოდი თქვა, ეს არის დამოკიდებული თქვა დედაზე, ან დამოკიდებული არის ცოლზე, არ შემიძლია. Într-o არის ახლა situație, de roșie, și eleba, tuiton, adamiani, არის ქალის ენერგიაში და ეს არის უკვე სხვა თემა. Ანუ ეს იგი ადამიანი, აი როგორც ქალს, რომ შეუძლია, რომ გააკონტროლოს სხვა ფინანსები, კი ბატონ, ან მისი ფინანსები ქალის ხელში. Რა გითხრათ, აი ეგეთი თემა. Ნახოთ, სულიერად როგორ არის ეს ადამიანი, სულიერად პრინციპში ცდილობს ეს ადამიანი, რომ გითხრათ, განვითარდეს, მაგრამ ძალიან როგორ არის, იცით? Стилобс როგორ პირიქით უფრო კი არის მაღალი არკანი, მაგრამ აქ შემიძლია თქვა, რომ მაინც და მაინც არ უყვარს ამას მოსმენა იმისი, რომ რასაც ეუბნები, გოგო, აქ კიდე მოდის ინფორმაცია, აი ამის და ხასიათებს, შეიძლება დიდი ხანი ეს ადამიანი არის ვაფშე და მარტო. Ანუ როგორ იცით, ანუ ან სერიოზულ ურთიერთობები არა ქონდა ამას, აი რაღაც რაც მოდის, გეტყვით, იმიტომ გეუბნეთ, რომ უსმენთ ბოლომდე, იმიტომ რომ მოდის ინფორმაცია, ზოგიერთ ისეთ ინფორმაცია მოდის, რომ რა გითხრათ. Ამას არ უყვარს გოგოებო, როცა ელაპარაკები, ასე თქვათ, ახლა ანუ ხოიცით, ახალგაზრდა ტიპი იქნება ყველა ვარიანტი, აი გეუბნები, აი ახალგაზრდა იქნება, იმიტომ რომ ამას რამის რო ეუბნები, ხო? ეს ადამიანი გეწინააღმდეგება. ანუ არ უყვარს მაგას რჩევები, არ უყვარს. ეგრევე გეუბნები, არ უყვარს. აქ არის ადამიანი, რომელიც აი მე თვითონ ყველაფერი ძალიან კარგად ვიცი. აი ეგეთი ტიპია. არ მომწონს, არ მსიამოვნებს. მარტო უნდა მითხრა ის, რაც მე მსიამოვნებს. Tu დაუწყებ მაგას ჭუის სწავლებას, ეგრევე აღრინებული იქნება. Ну, ცოტა ისეთი პიროვნება მოვიდა ჩვენთან დღეს. Რა ურთიერთობებზე ოცნებობს ეს ადამიანი? Რა ურთიერთობაზე და მშვიდი ურთიერთობა, რომ არავინ არ შემაწუხოს, რომ კონდეს ჩემი სიფრთხე, რომ მე ვიყო ჩემთვის, როცა მინდა ვიფიქრო რამეზე,
Rotăsai, văd că e plașinizat, hai, văd și ori te-ai trebuistuiesc. Eke. Anu rugurii momente, ești, anu oțnebops, picrops, să da mi anilu, minda ai da la gebuli, mșvide, anu magas actavistă, ha, goni bași, la rață, tocat, armod genire, tocat, unda magas, argis, ori tu ești, bați, ca să-și dai o geahă, ce elba, unde dus, maga, amaze gel picrops, ai rochit ho magas, ai rugurii ori tu ești, bați, gindeșel. Și bă, da picrdeba, ho, ai gerv picrop, gerv alageb, maga isrome minde ahale urtirteba, de seriozul urtirteba, eski, magram iserot cu atehla, ai ragat să mzat opta sfer v grozom, ci raca, am energie bși. N-a hot raconda magas, ki magas, hota și risc alde, gogo, rat că mă unda, agre, modis, saracuia, uplisasului, Imitoro esaris, nu, cărtăviș, ki, ratma, unde magas, alde, imito git hai, tana hai, se ce slovani, gogu, alde, coba magas. Ha, pola prist, cum ar șemi, e, ha, ce geară, ca și la și. Magram, ai și eleba, magi, se hla, țalia, nu, acu pro sexualuri energie, ci ar bobs, da, și eleba, upro conda, egeti, urte, ești bebe, da, amitom. Nu am zis, am magari cu goada și eu m-am gândit că nu ești zis să dai mie, eu vor alcoda. E clar, arte, e clar, arte, arte, m-am gândit horba și e clar, este srulia avant opuri tema, arte, arte, m-am gândit horba și e clar. M-am gândit procese de midis și eu m-am gândit că asta e mas vinst, avida mi surtir, tu bidan, dar rugit fratruara. Nu, tkveni, tkventan, arhat, potențiali rugoria, e set kveni. Kishe gizriete sa damiani, anu shem tsulele, a kak la mi-am uitat de nahot, shem tsulele ara istorie, si tu omenit A caris ruguri situație, ițet ne shem izlea gitratro, a iama damiani schore bașit kven vinț shehuat, tkvenik nimit magisi pa karmuli partnere. Tkven. Imitoro, academians mouțes, zalien, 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 bevriga cotilibis gasua. Da, araris, gir, aiac, ragați o tuta ori gașla, mouța, rabiți, gogol, momțer, tot cu ei, ne vom cuit, nu tot cu ei, damians, imitoro, acaris, rtuli tema, imitoro, acac nema carmuli urtier, tuba as procenteni, esari carmuli partneri. Magram gogo, ucuvaie, miscem, smagas, magar, gagoatilepski. Astavlis cuos, astavlis ahal tsorbas, astavlis ucuvaie, ahal et abziga, ai samit uzira, șenșe mugevrera. Tu aristavlis esa damiani, nu gauci irdeba țalien. Ari tkven hart, ეცეთ აი სიყვარული. Tkven hart am ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ვიღაც პიროვნება, რომელიც ეხლა აქ მე შემიძლია თქვა, ეს ისტორია არის, ეს არის როგორი პარტნიორი, ეცეთ აი წინა ცხოვრებიდან, tkven, აი უფრო tkvenze შემიძლია თქვა, რომ შედიხართ მის ცხოვრებაში, ანუ იმედენად и кнебит рогурицит, ай адамиани ромелиц, ну, сайт от кошки ходит, это хларк, ан кошки ра, роца, цулис залиен сва адамиани с цховрбез, да, ай рогуц, тайфун, ураган, рагит храт, ра, айсет пировнеба, ромелиц, ай кидевац да пикребинеп тмагас, беврамезе, кидевац, мцарга котилепсац, argatat magasat astavlit da ak aris etit rogor aris titkos es adamiani unda gaighvizos tkveni magis tskhovrebashi sheslas tanave aiget da unda ai titkos bizgi khart misi gaiget ai tkven upro mishnelovani partneri khart amistvis an tu ijda es adamiani ai aset energiebshi gaiget ak Rokit rog de roa irai, kneba roguri, kneba is sediozuri se svarm, zatara, vai, ragat se getira, energie, bide, ai tu în manga, sa ce nept. Rogur negi, upade, sa da mi-am sam șoblo.
Gibatono. Gibatono. Acari zustat egeti urtirtuba. Ki. Vins shekhvaltam urtirtubashe, argalu gwirdet, imitorom. Acari situația rusa. Argi ciknebam, shuenie ciknebam, agam. Acari adamianebe, shekhvaltirilu ushvalut imisat visrom. Samomavlot, ragatsa, tsuliliba mohtes. Karmuli tema. Armoli urtirtoba, n-am gilat, partnerul și modis isetirom tkven, upro magisim asta, ale bele i knedete. Nu, mi-am gunit, judei a hamas da vas, pentru veliki de gavakete pramise de gașlas, ho, tu gine tu ahal partner, ze, în ce modis, pentru ce ar tuli, are se hlaes gașla, ar vii cu gob, vistus rezonir de bada, vistus i kneba, ho, ne, când mă uitam pe o tima, s-a zis că mi-a băt aro, tu nu te nu gomeri da, cu el de trot, tu nu ai gata situația tu arada, că de gala că tot magde maze, șemdec, cașlips. Mi-a parhat, zalie, madla paru, ce-mi tanhat, madla paru, mi-a dobit, mă mă lasă, hotra.